მოგესალმებით. დღეისათვის მინდა შემოგთავაზოთ აირჩი არკანი თემაზე, თუ რა პოტენციალია მომდევნო 1 წელიწადში დაოჯახების. შესაბამისად, ჩაიფიქრეთ ერთ-ერთი არკანი, რომელიც ყველაზე მეტად მოგწონთ და ნახოთ შედეგები. ვინც აირჩია პირველი ვარიანტი, ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ საკმაოდ კარგი პერიოდია თქვენთვის, მაგრამ მიუხედავად ამ კარგი პერიოდისა, ჯერჯერობით დაოჯახების პოტენციალი არ ჩანს. პირიქით, ეხლა არის ისეთი გარემოებები თქვენს ცხოვრებაში, როდესაც თქვენ გიწევთ კბობა უფრო მატერიალური კუთხით, მაგრამ შეიძლება თუნდაც მარტოც კი იყოთ ამ ეტაპზე, მაგრამ ეს იმდენად ძაფრად არ არის თქვენთვის აღქმადი. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მათ ვინც ამოერჩია მეორე ვარიანტი, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ მომდევნო 1 წელი ჯერჯერობით არ ჩანს თქვენი დაოჯახების პერსპექტივები. თუ ამ ეტაპზე იმყოფებით პირად ურთიერთობებში, შეიძლება საკმაოდ მძიმე ურთიერთობა იყოს თქვენთვის და გარკვეულწილად გაუგებრობებსაც ჰქონდეს ადგილი, და ვინც თქვათ არ იმყოფება ურთიერთობაში, შეიძლება გამოჩნდეს ისეთი პიროვნება, რომელიც ცოტა აგაფორი აქებთ, ნერვებსაც კი მოგიშლით. ანუ ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით არ ჩანს დაოჯახების პერსპექტივები 1 წლის ვადაში. ვნახოთ მომდევნო მესამე ვარიანტი. მათ ვინც ამოერჩია მესამე ვარიანტი, ამ შემთხვევაშიც შეიძლება ვთქვათ, რომ კონკრეტულად დაოჯახება არ ჩანს და შეიძლება ეს ეტაპი, რასაც თქვენ გადიხართ, შედარებით მძიმე იყოს. ანუ ამ ეტაპზე თქვენ გიწევთ გარკვეული ცხოვრებისეული დავალებების გადამუშავება, დამუშავება. შესაბამისად, ეცადეთ, რომ ნელ-ნელა დაალაგოთ ყველაფერი თქვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს შემდგომი პერიოდისთვის გარკვეულ გზებს გაგიხსნით. გადავიდეთ მეოთხე ვარიანტზე. მეოთხე ვარიანტის შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში საკმაოდ დიდი პოტენციალია დაოჯახებით. შესაბამისად, თქვენს ხელშია ბევრი რამ, შეგიძლიათ გარემოებები ისე მომართოთ, რომ ყველაფერი ქორწინებითაც კი და დაოჯახებითაც დასრულდეს. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ნიუანსი თქვენზეა დამოკიდებული, ყოველი შემთხვევისთვის ძალა თქვენს ხელშია და ამას როგორ გამოიყენებთ უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ყოველი შემთხვევისთვის ამ შემთხვევაში არის დაოჯახების პოტენციალი. და განვიხილოთ ბოლო ვარიანტი, მეხუთე ვარიანტი. მათ ვინც ამოირჩა მეხუთე ვარიანტი, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ უფრო დადებით და კარგ პოზიტიურ ჭრილში შეგვიძლია განვიხილოთ ეს არკანი. მაგრამ მიუხედავად ამისა, შეიძლება ითქვას, რომ ეს უბრალოდ დასაწყისია, შეიძლება ეს იყოს რაღაც შექმნილი ფონი, რომელსაც უფრო განვითარება შემდგომში მოყვება და არა კონკრეტულად მომდევნო 1 წლის ვადაში. მაგრამ ამ შემთხვევაშიც საკმაოდ დადებითად ავხსნიდი მოცემულ არკანს. ანუ თქვენი ქმედებები განსაზღვრავს თქვენსავე მომავალს. შესაბამისად, გამოგიჩნდებათ ისეთი პიროვნება, ვინც თქვათ არ ხართ ურთიერთობაში, რომელთანაც შეიძლება კარგად ააწყოთ ურთიერთობა, ქონდეთ ჰარმონია, ქონდეთ ემოცია, ხოლო ვინც უკვე ამ ეტაპზე ურთიერთობაშია, ეცადეთ, რომ ეს ურთიერთობა განავითაროთ, რადგან სამომავლოდ ნახოთ მისი შედეგი. ეს გახლდათ არჩი არკანი. შეგიძლიათ მსურველებმა გამოიწეროთ არხი და მოკლე-მოკლე ვარიანტებს აირჩი არკანის ეს კლავ შემოგთავაზებთ. ასევე ტაროს მოყოლთა ჯგუფში შემოგვიერთდეთ, მხოლოდ უნდა შეავსოთ კითხვარი იმისათვის, რომ დაიშვათ ჯგუფში. მადლობთ.